Sony-ის კიდევ ერთი Bluetooth დინამიკი, რომელიც შევარჩიე წითელ ფერში, ლამაზ დიზაინი აქვს ნამდვილად, ნუ ეს გარედან ემჩნევა ყოველ შემთხვევაში. მონაცემების მიხედვითაც, საკმაოდ კარგი მონაცემები უნდა ქონდეს, არის ბიუჯეტური ვერსია, ამიტომ თქვენთან ერთად აუცილებლად უნდა გავყუთო, ნახოთ ჯერ კომპლექტაცია, მერე მოусმინოთ მუსიკებს და შევაფასოთ, რადგანაც ამ საფასო კატეგორიაში გვაქვს ჩვენ მაგალითისთვის JBL-ის ბრენდი, რომელიც ძალიან პოპულარულია, კიდევ სხვა ბრენდები, რომელიც ვფიქრობ, რომ დიდ კონკურენციას, ასე ვთქვათ, ვერ გაუწევენ ვერც JBL-ს და ვერც Sony-ს, იქიდან გამომდინარე, რომ Sony არის იაპონური ბრენდი და ვფიქრობ, რომ მაღალი ხარისხის ხის აწყობა არის, ნუ მონაცემებით ისეთია, რომ თავის ფაში ძალიან კარგი ხმა უნდა ქონდეს. მოდი ახლა უცხოთ გავხსნათ. ეს პარკები მოვაძროთ. წებოვანი ლენტის დამაგრებული არის. გავხსნათ USB-ს ადენი შეხვდა პირველივე, რომელიც არის micro USB და ამით იტინება ჩვენი მოწყობილობა. ელემენტის გამძლეობას გეტყვით, რომ 6 საათამდე შეუძლია გაგუძლოს მუსიკის მასმენის რეჟიმში. ასეთი ჩამოსაკიდია, რომელიც შეუძლია თავად დინამიკს გაუკეთოთ და დინამიკი, რომელიც ნამდვილად არის პატარა დიზაინით, მატე ზედაპირი გვაქვს, პლასტმასის корпуსისგან არის რაღაც თქმა უნდა აწყობილი. მოდით ესენი გადავდოთ და ვისაუბროთ აქსესუარები აქვს ხოს. ასეთი რეზინები აქვს ქვედა მხარეს, რომელიც უზრუნველყოფს, რომ თუ მაგიდაზე მოათავსებთ მუსიკის მოსმენის რეჟიმში, რადგანაც მაღალი ბასი ექნება და ხმა ექნება მაღალი, არ იმოძრაოს და არ გადავარდეს მაგალითად მაგიდიდან, ეს ძალიან კარგია. ზედა მხარეს გვაქვს ჩვენ ჩარტო გამრთვის ღილაკი, დასტოვება, გაგრძელება, პლუს მინუს ღილაკი. ნუ ეს არის პრინციპში ყველაფერი. აქეთ გვაქვს ჩვენ რეზინში ჩამაგრებული და მოთავსებული 3.5 მმ-იანი აუდიო ჯეკის შესაძერთებელი, ანუ იგივე აუქსის შესაძერთებელი და micro USB რითიც იტანება ჩვენი მოწყობილობა. ნუ დიზაინი ცოტა განსხვავებული აქვს, ნუ ასეთ დიზაინში სხვა ბრენდის დინამიკები არც მინახავს. Ну, საინტერესო ესეთი ხმა უნდა ქონდეს წესი და რიგით მონაცემების შეხედვით. ახლა რა გაჯერე რომ დავაკავშიროთ smartphones, Bluetooth ვერსია გვაქვს მეგობრებო 4.2, რაც ვფიქრობ რომ ცოტა უკვე მოძველებულად შეიძლება ჩაითვალოს, თუმცა ეს არ გულისხმობს იმას, რომ ცუდი კავშირი ექნება ჩვენ smartphone-თან. ჩავრთოთ. ჩაირთო, მარჯვენა მხარეს მოთავსებული გვაქვს ესეთი მოციმციმე ნათურა, ახლა ანათებს ის ლურჯად, რადგანაც ნიშნავს რომ ეძებს Bluetooth-ს და ჩვენ smartphone-ში უნდა დავაკავშიროთ. მოვიძიოთ უცბად და მე ვნახოთ რამდენად კარგი ხმებია. მონაცემები არც ისე რაღაც განსაკუთრებული აქვს, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ არის ბიუჯეტური მოდელი, აქედან გამომდინარე, რომ არ ველოდები რაღაც სასწაულ და მაღალ ხმებს, თუმცა Sony, რადგანაც მაღალი ხარისხის ბრენდია და იაპონურია, მაინც ფიქრობ, რომ თავის ფაში ძალიან კარგი ხმა უნდა ქონდეს. დაკავშირდება და ნახოთ ხმა მოვისმინოთ. დავაკავშირეთ smartphone-თან და მოდით ახლა ჩავრთოთ მუსიკა. ალბათ უმიხვდებით რომელ მუსიკას ჩავთავ. დიახ, რა თქმა უნდა, JBL-ის ბას მუსიკას, რომელთაც ჩვენ ტესტავთ ხოლმე ჩვენს სხვადასხვა მოწყობილობებს, ის იქნება ყურსასმენი, დინამიკი და ასე შემდეგ. JBL Bass Music. ხედავთ, საკმაოდ ხარისხიანი ხმებია. წინა ვიდეოში მე განვიხილე ანალოგიურად Sony-ის სხვადასხვა დინამიკები და აღვნიშნე, რომ ძალიან კარგი ბასი ქონდა. Ну, ღირებულება შედარებით მეტი იყო, თუმცა ვფიქრობ, რომ ამ საფასო კატეგორიაში მართლა ძალიან კარგი დინამიკია. ხმა არის სუფთა, რაც თავარია, ღერადობა სხვადასხვა ინსტრუმენტების ძალიან გამოკვეთილია და კარგად ისმის და ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი პლუსი და გამოკვეთილი პლუსი არის ამ დინამიკის ბასი, რომელიც ნამდვილად კარგად ისმის. მაგიდაზე რომ დევს, აი ყურშიც ისე კარგად ხვდება და ერთი შეხედვითაც უბრალოდ ესე რომ არნახო რომელი ბრენდია, ყური როგორც კი მოისმენს მუსიკას, მიხვდები რომ მაღალი ხარისხის ბრენდთან გაქვს შეხება და რაღაც თქმა უნდა Sony-ს ნუ სხვანაირად არც უნდა შეეძლოს. ჩვენ ამ დინამიკში გვაქვს ASTBUX-ი IP5 სერტიფიკატი, რომელიც უზრუნველყოფს, რომ თუ მაგალითად წყალი გადაგოს ხან შემთხვევით წვიმა წამოვიდა პიკნიკზე ვართ და ის საკიდი რომელიც თავიდანვე გაჩვენეთ მოყვება, შეგვიძლია ჩანთაზე დავიმაგროთ პიკნიკზე ლაშქრობაში ვიაროთ და თანმატაროთ დინამიკა და მოუსმინოთ სასიამოვნო მუსიკას, რომელიც ჩვენ
გაგვიხარდება. წყალგამძლეობა გვაქვს წვიმის თემაში, რადგანაც თუ გაგვიწვიმდა არ შევა წყალი მაში და წყალი რომ გადაისხას არც მას შევა. Ну, აი რა შეიძლება აუზში ზღვაში შემთხვევით რომ ჩაგუვარდეს, ну, ამაზე გათვლილი არ არის, თუმცა ისიც კარგი პლუსია, რადგანაც ფასი რეალურად ისეთია, რომ ფიქრობ რომ ესეც ძალიან კარგი შემოთავაზებაა სონისგან. მეგობრებო, შეგახსენეთ რომ ამ მოდელის ბმული იქნება ვიდეოს კოდით აღწერაში, რა თქმა უნდა, ზუმერის ვებგვერდიდან, სადაც შეგიძლიათ გადახვიდეთ, მოიძიოთ თავად ეს მოდელი, შემდეგ ნახოთ დაათვალიეროთ სხვადასხვა ალტერნატიული ვერსიები, რადგანაც ნამდვილად ყავს მას კონკურენტი JBL-ის სახით და თქვენი არჩევანი გააკეთოთ. რას ფიქრობთ საერთოდ სონის ახალ დინამიკთან დაკავშირებით? აუცილებლად როგორც ყოველთვის მაინტერესებთ თქვენი აზრი და ფიქრობთ რომ უნდა დააფიქსიროთ კომენტარის სახით. მე კი ამ დინამიკს 10-დან 9 ქულას დაუწერდი. ამით მინდა დაგემშვიდობოთ, როგორც ყოველთვის წარმატებები ვისურვოთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დროებით.